Organizatori? Da chi sve? Na probleme vjer? Ali? ზესტაფონის მერობის კანდიდატს გოგი წულაიასა და ფერო შენადნობი ქართლის დაცვას შორის მცირე დაპირისპირება მოხდა. წულაიამ ზესტაფონში არსებული ეკოლოგიური მდგომარეობა გააპროტესტა. მისი განმარტებით მუნიციპალიტეტში ჰაერს ფერო წამლავს. პროტესტის ნიშნად მან ქარხნის კედელთან ახალგაზრდები მიიყვანა. Ნუ მომკლავ, არ გვინდა სიკვდილის სოს. მათ სიმბოლურად კედელი სწორედ ამ წარწერებით შეამკეს. აქციის მონაწილეთა ქმედებას დაცვის მხრიდან უკმაყოფილება მოჰყვა. ეს თქვენი სახლია? საინტერესოა ერთი რამ, ონკოლოგიური დაავადება ზესტაფონში რა პროცენტით არის იცით? დაწყება, მოიცა, ახლა ლირიკა არ არის. უშველის, იმიტომ რომ არ შედის ამატო ვიჩიცმაო, არ შედის. არაფერო და რათას ხდება ხალხთან. და დაუხოცოთ ეს ბავშვები თუ რა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ფული შოვოს ფერომ კაცო. სულია გამოსაძრობი ამათ ეპატრონებს, მაგის გულის ჩემ შვილს რამე რო ეხება ამოგლიჭო ენა. მილიარდებს შოვლობენ შენი დედა. ლეს განმარტებით ფეროს აქვს ფილტრები, რომელსაც უნდა ამუშავებდეს, თუმცა ქარხნის ადმინისტრაცია ელექტროენერგიის დაზოგვის მიზნით ამას არ აკეთებს. ეს მათხოვრები ლარი არ ემეტება დამისთვის, ლარი. ლარი, როცა მილიონებს ხუჭავენ დედააფეთქებულები. და სული მიდგვია. და ფული უნდა იშო, ბიზნესი როგორ, რა თქმა უნდა უნდა იშო. არა რა მოხდება წელიწადში მილიონი ვაწე იყო და 800 წე იყო და 200 რაცაც მოახმარო დილის საათებში უნდა ნახოთ როგორი გამონაბოლქვია და ამაზე მარტივი არაფერი არა ახლა ახლობახლოსობაში გაიარეთ თქვენი ნახეთ ვენახზე ნახეთ თანჯრებზე ნახეთ რაკოინაზე ყველგან ნახეთ ყველგან არა ასარ აფქვევს აფქვევს აბარაშო აა ხალხზე სიზმრება და ხოვერზე მე დიდი ზესტაფონი არ მოწამლო ფიროს ხონიზე. დღე არ უშვენენ და როგორც გამეუშვენენ ესენ ყავს. ნახევარზე მეტი პატარა ბავშვები და ეს ზოგს დიაბეტი და ემატა. ზოგს იმის 10 ფიდრები არ უღენი ამას და არც არაფერი. დღე ვერ უშვენენ იმიტომ რომ დაჯარიმებულია დღე როგორ გამოუშვენ. ახლა უშვენენ ღამე. თანჯარას ვერ გავაგე ფაქტობრივად დასახლებაში ხო რომ მე ყალეთში. ღამეები სათეთრებოლია მოიც და მისთან ყვანი არის ტვერი არის საშინელი. გოგიძულაია საპასუხოდ ქარხნის ადმინისტრაცია ამტკიცებს, რომ მათ ფილტრები აქვთ და დანიშნულების მიხედვით იყენებენ. რამდენიმე დღის წინ კი Facebook-ში გავრცელდა ვიდეო, რომელიც ზესტაფონში არსებულ ეკოლოგიურ ვითარებაზე კარგად მეტყველებს. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის 2015-2016 წლების მონაცემებით ეკოლოგიური დაავადებების რაოდენობით საქართველოში პირველ ადგილზე თბილისი დგას. შემდეგ კი იმერეთი მოდის. ყველაზე დაბალი პროცენტულობით რაჭა, ლეჩხუმი გამოირჩევა. თამარ ქავთარაძე, ტელეკომპანია მეგა ტივისთვის.